რა სიუჟეტი იყო ახლა ეს? ეს იყო ის სიუჟეტი? გითხრა? ბატონ ბესო, დაბრძანდი ახლა? ახლა პროვოკაციას მიწყო? ბატონ ბესო, ბატონ აგერბზი ვარ მე. ძამი, თამარ ორდენიძე, თამარ ორდენიძე, პროვოკაციას მიწყო. შემოვიდა ჩვენ სტუდიაში. თამარ პროვოკაციას შენცაცი. დიდი ბოდიში. ეგ არის, აი ეგ არის თამათი სახე. დიდი ბოდიში გიხდით? ახის რაღაცები გაცხდა. დიდი ბოდიში. ვინ გახდი? დიდი ამისთვის მოხედი თქვენ? დიდი ბოდიში. ამისთვის მოხედი? თამარ მოსო. ამისთვის მოხედი? მე ვარ და მინდა რომ შვიდა ამისთვის მოხედი რომ გადაცხადო რამდენად შესაძლებელია ბოდიში შვიდას თქვენ გამძანდი და მე შემოვძანდი დიდი ბოდიში რამდენადაც შესაძლებელია თქვენ გამძანდი და მე შემოვძანდი ბატონო ბესო ბატონო ბესო ვერ გავიგე ხა ჭიდაობა დიდი ბოდიში თქო პროდიუსერებს გამძანდი და მე შემოვძანდი მაშინ თამუნას მიკროფონი თქვენ გამძანდი და მე შემოვძანდი თქვენ გამიშვით თამუნას მოუტან თქვენ გამიშვით მე ძალიან გთხოვთ ძალიან თქვენ გამიშვით მე ხელი ძალიან გთხოვთ ძალიან ძალიან გთხოვთ ძალიან გთხოვთ ძალიან გთხოვთ ბოდიში გიქთით დაცვა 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 ძალიან გთხოვთ